Cartulii ochrom ჭედლობა განვითარების ყველა საფეხურზე თავისი ეპოქისთვის დამახასიათებელ ნიშნებთან ერთად ეროვნულ თავისებურებებსაც ატარებდა, რაც ქართულ ნახელავს მათი თანამედროვე უცხოური ნაწარმისაგან განასხვავებდა. Მნიშვნელოვანი როლი ქართულ საიუველირო ისტორიაში კოლხურ ოქრომ ჭედლობას უჭირავს. Საუკუნეების მანძილზე იცვლებოდა სამკაულის ფორმა, თანდათან იგი უფრო მოხერხებული, ფერადი და მრავალფეროვანი გახდა. Მთავარი მახასიათებელი რაც არის გრანულაცია, ხვიების სპირალები. Შემდეგ რა თქმა უნდა, ოქრომ ჭედლობაში ხდება ცვლილება, უფრო ეს ეტყობა უკვე ელინისტური ეპოქისათვის, როდესაც შემოდის ფერადი ქვების შემკობა, რაც უკავშირდება აღმოსავლურ კულტურას, აღმოსავლურ ცივილიზაციას. უკვე ახალი წელთაღრიცხვისათვის მახასიათებელია სწორედ აი ეს ფერთა ვარიაციები, ქვების თვალბუდეში ჩასმის ტრადიცია. ქართულ, კონკრეტულად კი კოლხური ოქრომ ჭედლობის ნიმუშებს საკულტო რელიგიური დაძვერვაც ჰქონდათ. Маши ხედავთ მზის და მთვარის კულტს, ასევე ჰარმონიას ბუნებასთან, რომელსაც ოსტატები სხვადასხვა ცხოველების თუ ფრინველების სამკაულში გაცოცხლებით აღწევენ. Სპეციალისტების თქმით, ადგილობრივი იუველირები ძირითადად ძოწისა და ფიროზის ფერს იყენებდნენ. Საინტერესოა ფიქნორში აღმოჩენილი მძილსაკიდები ჩიტებისა და ჯიხვის გამოსახულებით, რაც ძველ სამყაროში გავრცელებულ დიდი დედის კულტს უნდა უკავშირდებოდეს. Ასევე საინტერესოა ლომისთავებიანი საყურეების შემთხვევითი აღმოჩენა ბალთა, რომელზეც გამოსახულია ცხოველთა ბრძოლის სცენა, სადაც მტაცებელი ცხოველი სავარაუდოდ ლეკვით თავს ესმის ჯიხვისებრ ცხოველს და ზოგადად ეს სცენა განასახიერებდა სიცოცხლისა და სიკვდილის თემას. Ადგილობრივ სამარხებში აღმოჩენილი ნაკეთობები არამარტო ისტორიული თვალსაზრისით, არამედ შესრულების ოსტატობითაც იწვევენ გაოცებას. ოქრომჭედელი ილია ჩაკვეტაძე ამბობს, რომ კოლხური ორნამენტების გამეორება უჭირთ. ანდაკებას უნდა ის ტექნოლოგიაც უნდა მზადდებოდა, მაგალითად აი პატარა ცვარი თვითონ აი პატარა ბურთულები, რომელიც დღესდღეობით არის ძალიან რთული გასაკეთებელი რა. იმიტომ რომ იმ ტექნოლოგიით აღარ მუშაობენ დღევანდელი ოქრომჭედლები, ჩვენ მეც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ამნებელიცაა რა, აი ვერცხლის წყალი ხმარებოდა. ქართული საიუველირო ხელოვნების საწყისებზე შექმნილმა სამკაულებმა პოპულარობა უკვე მსოფლიო მასშტაბით მოიპოვეს. ახალგაზრდა ქართველი დიზაინერის ნაკეთობებით, რომელიც ძველი და თანამედროვე ქართული სამკაულების სინთეზს წარმოადგენს, თავს მსოფლიო ვარსკვლავები იწონებენ.